ქართული პროდუქციის საერთაშორისო წარმატება და შთამბეჭდავი გემოებით ლოკალური ბაზრის გარდა აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების დაინტერესება. როგორ დაიწყო საამაყო ბიზნეს ისტორია ქეთოს დამფუძნებელი ქეთი მელაძე ამბის თხრობით. ქეთი, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, იმ გემრიელი ნარატივისთვის, რომელიც ჩვენ ახლა გველოდება და პირველ რიგში რა თქმა უნდა გკითხოთ, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან. კვანცა თქვენთან ძალიან კომფორტულად გრძნობთ თავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საწყისი. თავი მგონია საკუთარ სახლში. აი ეს არის თავი, თან მურაბები არა ჩვეულებრივი ჯემები გვიწყობს ხელს იმაში, რომ თავი ვიგრძნოთ სამზარეულოში და ძალიან გემრიელი ნარატივით ახლა გავამდიდროთ უკვე ჩვენი ენერგეტიკული ველიც. ქეთი, მინდა დავიწყოთ სულ თავიდან. აი როდის გაჩნდა ბრენდი ქეთოს ბიზნეს იდეა? როგორც ვიცი, სულ ახლა ხანს გაჩნდა და ძალიან ცოტა ხანი გავიდა იმისთვის, რომ ბრენდი ასეთი პოპულარული იყოს, მაგრამ დღეს თამამად შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ბრენდი არა ხოლო საქართველოსია პოპულარული, არამედ საზღვრებს გარეთაც. ბევრი ინტერესია საზღვრებს გარეთ. ძალიან საინტერესოა ვისაუბროთ ბრენდის გაჩენის იდეაზე, რომელიც პანდემიის დროს გაჩნდა და მიუხედავად ასეთი დატვირთული სამუშაო გრაფიკისა, როგორც გარეთ, ასე ოჯახში, სამი ქალიშვილის დედა ბრძანდება ქეთი, თქვენ მოახერხეთ ბრენდის სრულყოფა. რა იყო პირველი ნაბიჯები? რაც შეეხება ბრენდს, იდეა გაჩნდა პანდემიის პერიოდში, მანამდე ვამზადებდი ტრადიციულ მურაბებს, ჯემებს, აჯიკას ვამზადებ ძალიან გემრიელს. დავიწყე თავიდან აჯიკით ჩემი წარმოება. Ну, გასინჯეს ნათესავებმა, მეგობრებმა მოეწონათ და რატომაც გაჩნდა ინტერესი ამ აჯიკის მიმართ. შემდგომში გაჩნდა უკვე იდეა, რომ გამეკეთებინა განსხვავებული გემოები, იმიტომ რომ ქართულ ბაზარზე მინდოდა ჩემი პროდუქცია ყოფილიყო გამორჩეული და გემრიელი პიკანტური გემოებით და ჯერჯერობით ძალიან გაამართლა ამ ჩემმა მოლოდინებმა. აი, რამდენ ხანში გახდა პოპულარული ბრენდი? იმიტომ დაახლოებით ბრენდი არის 2020 წლიდან ჩამოყალიბდა უკვე ბრენდად, დავიწყე ციცაკის ჯემების წარმოება. ზოგადად ჩვენს ოჯახში საუზმეზე ვიკრიბებით ყველანი ერთად, ბავშვებთან ერთად, იმიტომ რომ ძალიან დაკავებულები ვართ ყველანი, ბავშვები სკოლაში მიდიან, ჩვენ სამსახურებში და ასე შემდეგ და ძალიან გვიყვარს ყველი და ვიფიქრეთ ყველს რა მოუხდებოდა და გაჩნდა ეს იდეა, ის მან ზუსტად ყველი სიყვარულით დაბადებული ეს სიყვარულით, აი ყველ ცხარე გემო და მოდი გავაკეთოთ ციცაკის ჯემი, გავამზადე ციცაკის ჯემი კომშით, პირველი პროდუქტი იყო ეს. Ну, გასინჯა მეგობრებმა, ნათესავებმა, შემდგომში გაიყიდა, დიახ, ოჯახის წევრებმა პირველ რიგში, ძალიან მოწონება დაიმსახურა. Да შემდგომში უკვე რატომაც არა დავიწყოთ გაყიდვები და დავიწყეთ შემდგომში გაყიდვების შევიწყოთ. სად დაიწყო გაყიდვები? აი პირველი ჯემი სად გაიყიდა? გემახსოვრებათ აუცილებლად ის პირველი ჯემი. სარგებლიანი ინვესტიცია. გაიყიდა მაღაზიაში, მწვანე ბაზარში. წერეთელზე მდებარეობდა ეს მაღაზია და იქ გაიყიდა პირველი ჯემი და ძალიან მოწონება დაიმსახურა მოკლედ. და შემდგომში ერთმანეთს გადასცეს გადასცეს კი და შემდგომში უკვე წამოვიდა ინტერესი სხვა მაღაზიები. დღეს რამდენად გილას ხდება რეალიზაცია? დღეს დაახლოებით შემაქვს 15-მდე მაღაზიაში და მაქვს ასევე ჩემი შოურუმი ბაზარი ორბელიანზე და იქ ტურისტებისთვის ასე ვთქვათ. ტურისტები სახელმწიფოებულები არიან დაწესებულები. მონაწილეობა რეგიონებზე გაქვს ფესტივალებზე, რეგიონებში, დუშეთში მქონდა შეტანილი ერთ-ერთ მაღაზიაში. და შემდეგში აპირებს. დარწმუნებული ვარ და არა მხოლოდ რეგიონებში, არამედ საზღვრებს გარეთაც. კი, საზღვრებს გარეთაც ფესტივალებზე გავდივარ და იქიდან მოდის ინტერესი. სად იყავით? რომ ფესტივალებზე იყავით? ეხლა ვიყავი ექსპო ჯორჯიაში და იქ დაინტერესდა ერთ-ერთი ინვესტორი, რომ ჩემი ჯემები გავიდეს საზღვარ გარეთ და ეხლა მაქვს მოლაპარაკებები სპარსეთის ყურის ქვეყნებთან და აი ნახოთ. კი ბატონო, ეს დავაანონსე კიდეც საამაყოს. კი, დაახლოებით ერთ წელში ალბათ გეგმავთ, რომ ჩემი მურაბები გავიდეს საზღვრებს გარეთ. კიდევ მიიღებთ მონაწილეობას გამოფენებში? აუცილებლად. რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს გამოფენები. აი ეს ეთერი, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. მადლობა თქვენ ასეთი გემრიელობის შექმნისთვის. კი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ცირე მეწარმეებისთვის ესეთი პროექტები და ასე შემდეგ. ჩვენ გვახარებს თითოეული ქართული პროდუქციის წარმატება, ძალიან გვახარებს, როცა ასეთი გულით და დაუღალავი შრომით კეთდება ბრენდი და საამაყო ხდება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. ეს არის ქართული ხარისხის პოპულარიზაცია საერთაშორისო და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კეთილაცო პირველადი ინვესტიცია? პირველადი ინვესტიცია იყო ჩემი სახსრებით, რაღაც თანხა მქონდა გადადებული, ცირე რაოდენობის თანხა და დავიწყე იმ თანხით. რა რაოდენობა იყო? ძალიან სამოტივაციო ხაზია ეს. დაახლოებით იყო 200 ლარი. 200 ლარი დაწყებული. ორასაც დავიწყე.
ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ბევრისთვის ხდება სწორედ პირველადი თანხა სამოტივაციო. ბევრი ფიქრობს, რომ აუცილებელია დიდი თანხები სწორედ წარმატებული ბრენდისთვის საწყისში, თუმცა აი ქეთოს მაგალითზე შეგვიძლია თამამად რომ 200 ლარით გამარჯვა. თავიდან დავიწყე 10 კილით, შემდეგ მიემატა 20 კილა, შემდეგ გაიზარდა რაოდენობა და წელს უკვე ვაპირებ დავამზადო დიდი რაოდენობის კილები. ამისთვის საწარმო დაგჭირდება. ამისთვის ჭირდება საწარმო, ვაპირებ დუშეთში, ვაპირებ, იქ მაქვს სახლი და საკმაოდ დიდი ეზოა და იქ ვაპირებ. აშენებული მაქვს პატარა შენობა, ნაგებობა, დამხმარე და იქ ვაპარებ, ვაპირებ უკვე დიდი საწარმოს აშენებას და იქაური ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას. ზოგადად ვცდილობ, რომ ნედლეულით შევიძინო ადგილობრივი მოსახლეობისგან და არ ვიყიდო ეგრეთ წოდებული გადამყიდველისგან. დაასაქმოთ ადგილობრივი. ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმებაზეც აუცილებლად გავამახვილებ ყურადღებას, თუმცა საწარმოს ინვესტიციაზე შეგვიძლია ვთქვათ. საწარმოს ინვესტიციას რაც შეეხება, ვაპირებ დავწერო პროექტი აწარმოე საქართველოში და იქაური მიღებული გრანტებით უკვე შევუდგეთ საწარმოს მშენებლობას. და მალე უკვე დასრულებული ვარიანტებია. მომავალს უკვე დასრულებული გვექნება პროექტი. ფიქრობთ რომ დავწერო ჯერ პროექტი და შემდგომში უკვე განვახორე. ჯერჯერობით არის პროცესი, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ ნარატივით და ძალიან დარწმუნებული ვარ იმაში, რომ იქნება პოზიტიური შედეგი. დღეს თავად ხართ ჩართული სწორედ აი ამ არაჩვეულებრივი პროდუქციის მომზადებაში. გჭირდებათ კიდევ ხალხი იმისთვის, რომ მოწოდება მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ? კი, მყავს, უკვე მყავს ორი დამხმარე, ავიყვანე და ისინი მეხმარებიან, იმიტომ რომ მარტო ფიზიკურად უკვე ვეღარ მომკლავდები. ცხადია. ამასთან ერთად ოჯახი და ასე შემდეგ, სამი ქალიშვილის დედა ვარ. სან ერთ-ერთი ახალხანს მოევლინა ქვეყანას მიმოწოდ. დიახ, მადლობთ. ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია ჩადეთ ოჯახში. მადლობთ. გოგოს დედობა განსაკუთრებულია კიდევ. კი, სამი გოგო. ჩვენ ამაზე საერთაშორისო დღე გქონდა ორი დღის წინ სწორედ. კი. გოგოშვილების და ძალიან ბევრი რამ დაიწერა ბენეფიტების შესახებ. ალბათ თქვენ ამაზე თავმოთ შეგიძლიათ ისაუბროთ, რომ გაიზრდებიან, დაგეხმარებიან კიდე. შვილები მეხმარებიან, უფროსი არის 15 წლის და ის ძალიან აქტიურად არის ჩართული. აი მაგალითად ერთ-ერთი ჩემი მურაბა, ატამი როზმარინით იყო, ნიტას იდეა რო ყოფილიყო ეს მურაბა ატამი როზმარინით. და საინტერესო და გაამართლა ნიტას იდეა. ის თამაში და ძალიან გაამართლა ნიტას იდეა. რა არის ის სახეობები, რომელიც ყველაზე მეტად გიამაყება თქვენს პროდუქციაში? ჩემი საამაყო პროდუქტი არის წიწაკის ჯემები, ძირითადად ეს არის ყველაზე გაყიდვადი, ძალიან მოწყვეტს ხალხს კომშით, ასევე მაქვს წვანე წიწაკის ჯემი ფეიხოთი და ახალი პროდუქტი მაქვს ლეღვის ჯემი წიწაკით დავამზადე. წიწაკის ჯემი კომშით მაგალითად? კომშით, დიახ. ეს შეგვიძლია ვაჩვენოთ. აი, როგორი მადის აღმძვრელი ვიზუალია. ძალიან უხდება ყველს. ლეღვის ჯემი წიწაკით. კი. ეს არის ახალი პროდუქტი და ის არის შავი ლეღვის ჯემი წიწაკით. იქ რა დევს? ეს არის ჟოლოს მურაბა წიწაკით და როზმარინით. თქვენ რომელს აგემოვნებთ ხშირად დღის განმავლობაში? მე ხშირად აგემოვნებ წიწაკის ჯემს კომშით. ეს არის ჩემი ფავორიტი საყვარელი პროდუქტი, ყველას ძალიან უხდება და ბავშვებსაც ძალიან უყვართ. ქეთი, მე მინდა ახლა დადებით და ჯანსაღ მიმართულებებზე გავამახვილოთ ყურადღება. პროდუქციის ჯანსაღი თვისებები. რა თქმა უნდა, მზადდება სრულად ნატურალურ პროდუქტზე. კი, ყოველგვარი დანამატების გარეშე მზადდება ნატურალურ პროდუქტზე. მყავს ჩემი მომწოდებლები, აი რაც შეეხება ჟოლოს, ეს არის ბიო ჟოლო, თიმზადდება ჩემი პროდუქცია და კი ნატურალური არის, დანამატები არ აქვს, არა. და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის აუცილებელი. კი, დიახ. იმიტომ რომ ბევრი დადებითი თვისება აქვს თქვენს ჯემებს. აი უცხო ამოუცნობი და შთამბეჭდავი გემოებით, ამათ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ აი გემოების თამაში ახლა ხშირი მოხმარებადი ტერმინია და აქაც გამოვიყენოთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ ნიშური იყოს თქვენი პროდუქტი. რაში გამოიხატება ქეთოს ნიშური ხაზი და რა არის ის განსაკუთრებული დავარქვათ ბენეფიტი, რომელიც თქვენ თავიდანვე ჩადეთ ბრენდის შენების დროს და გამართლა? ჩემი ბენეფიტი ეს იყო, განსხვავებული გემოები ყოფილიყო ჩემ მურაბებში, ქეთოს ბრენდის აღმოჩენილი გემოები. ერთ-ერთი ის ჩამოგეთვლით არის ჟოლოს მურაბა ტარხუნით. კი, ძალიან უცხო გემოა. ასევე გავაკეთე ატამი როზმარინით, უნაბის მურაბას ვაკეთებ დარიჩინით. დარიჩინი ზოგადად ძალიან მიყვარს. კი ბატონო. ყველა პროდუქტი ძალიან გიყვარს, რომელიც ფილებში აღმოჩნდება ხოლმე. კი, კი, ძალიან. იმიტომ რომ ჯერ დამფუძნებელს უნდა მოსწონდეს ის, რასაც აკეთებს და აწარმოებს და შემდეგ რა თქმა უნდა მომხმარებელს. თავად ხართ ახლაც ჩართული, ხო? კი, თავად ხარ ახლაც ჩართული. რა დრო გჭირდებათ ამისთვის? დღის განმავლობაში რამდენი? ძალიან დიდ დროს ვუთმობ. დილის ვდგები 6 საათზე. აჰა. და აი ღამის 12 საათამდე ვარ ჩართული ამ პროცესში.
ღამის 12 საათამდე. 12 საათამდე ვარ ჩართული ამ პროცესში. ძალიანაც ამბობთ. ეს არის ყოველდღიურად ხდება ეს. ეს ხდება მაისიდან აი სადღაც ნოემბრის ბოლომდე. ეს სეზონური ხილს რაც შეიძლება. აღდგენას ძალების სადახდენთ და როგორ? განტვირთვას ოჯახში. ხანდახან ვახერხებ დასვენებას, იშვიათად მაგრამ ვახერხებ. რჩევებს ვისგან იღებთ ყველაზე კარგად და ყველაზე დამაჯერებლად? რჩევებს ვიღებ მეუღლისგან. რომელიც ასევე ჩართულია ფაქტობრივად პროცესში. მთელი ოჯახია ჩართული. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო დედას, რომის გარეშეც ვერაფერს ვერ მოვახერხებდი. ინსპირაცია დედა იყო თავიდან ჯემების კეთება მინ გასწავლოთ. ჯემების კეთება დედამ მასწავლა. ძალიან გემრიელი ხელი აქვს და და ისიც გეხმარება თქვენ. გეხმარება ჩართულია. კი, დედა, მამა, ჩემი ძმა, მეუღლე, შვილები, ყველანი ჩართულები ვართ. სლოგანი გაქვთ კომპანიაში? გააკეთე გემრიელი გადაეცი სხვას. ჩვენ ნარატივში აუცილებლად ახალ სლოგანს ვიგონებთ ხოლმე და შემდეგ ძალიან საინტერესო სხვათა შორის ყალიბდება ხოლმე, ჯდება ბრენდის ისტორიაში და საკმაოდ გამოყენებადიც ხდება. დღეს რამდენი ადამიანი ხართ დაკავებული? თქვით რომ ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, გეხმარებიან. აი როგორ შეიძლება რომ ანდოთ თქვენი უკვე მეოთხე შვილი შეიძლება თამამად დავარქვათ, ხო, თქვენ საქმეს აქტივობა უცხო ადამიანს? იმისთვის რომ პროფესიონალიზმი ცხადია, გამოიკვლიოთ და ჩართოთ პროცესებში. რომ არ დაიკარგოს ის გემოვნური თვისებები, რომ არ დაიკარგოს ის მთავარი ღირებულება, რომელიც უნდა გადასცეთ მომხმარებელს, ეს არის განწყობაც ცხადია, როდესაც კარგი განწყობით აკეთებ პროდუქტს, ის გადაცემადია და მომხმარებელი ამას მარტივად გრძნობს. კადრების დეფიციტი ან პირიქით თქვენ შემთხვევაში და რამდენი ადამიანი გჭირდებათ დღეისთვის, სანამ საწარმო გაკეთდება დუშეთში? დღეს ყავს ორი დამხმარე, ერთად ვამზადებთ, მეც მათთან ერთად ვარ, რა თქმა უნდა, ჩართული და ვამზადებთ ფაქტობრივად სამი ადამიანი ამ ყველაფერს. გარდა ამისა, ყავს სოციმედიის წარმომადგენელი, ვინც მართავს ჩემს Facebook გვერდს და ბუღალტერი. ონლაინ გაყიდვებით ხართ ხართ? ონლაინ გაყიდვებით. რომელი უფრო აქტიურია? ბაზარი ორბელიანზე იყიდება, ორივე აქტიურია, მაგრამ უფრო ბაზარი ორბელიანზე. თუმცა აი პანდემიის პერიოდში? პანდემიის პერიოდში ონლაინ გაყიდვები პიკს მიაღწია. პიკს მიაღწია. თუმცა დღეს უკვე არც ისეთი პიკური მაჩვენებელია ონლაინ გაყიდვების. ნუ ცხადია, ეს ბუნებრივიც არის პრინციპში. საფასო სეგმენტი როგორია? ესე იგი, ფასები იწყება ჯემების 10 ლარიდან და ყველაზე მაქსიმალური არის 20 ლარი. აჰა, საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასებით და ძალიან გემრიელი ნარატივით მოვიდა დღეს ხეთო ჩვენთან. რა არის ის სამომავლო გეგმა, რომელიც აუცილებლად უნდა განახორციელოთ და შემდეგ ის შეხვედრის დროს აუცილებლად გავამახვილოთ ამაზე? სამომავლო გეგმა არის საწარმოს აშენება დუშეთში. დუშეთში, დიახ, როგორც თქვით, მაქ უკვე აშენებული დამხმარე შენობა ნაგებობა, ასევე აშენდება დიდი საწარმო თანამედროვე დახჭურვილი დანადგარებით და ასე შემდეგ დასაქმებული მეყოლება ადგილობრივი მოსახლეობა და მთავარი მიზანი არის გავიდე ექსპორტზე. და აი ხა უკვე დავიწყე ლაბორატორიული ანალიზები და ასე შემდეგ. და საექსპორტო ქვეყნებთან მოლაპარაკებები. დიახ, დიახ. ძალიან კარგია მოლაპარაკებები და ამ წარმატებას დავიწყე. ერთი წელში კი უკვე გავა ექსპორტზე აუცილებლად. ქეთო, პირველადი პროფესიული არჩევანი არის მედიცინა, ხო მასე? კი, დაამთავრე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, პროფესიით ვარ ექიმი, მაგრამ რატომღაც ამირჩიე სხვა ბიზნესი გეცადეთ. თუმცა დარწმუნებული ვარ, თქვენი ახლობლები არ მხოლოდ ჯემების დასაგემოვნებლად მოდიან თქვენთან, არამედ რჩევებსაც გეკითხებიან სამედიცინო კუთხით. კი, მეკითხებიან რჩევებს. ექიმის პროფესიაც ასეთი 24 საათი მუშაობის პროცესია და თქვენ სწორედ ასეთი პროცესით დაიწყეთ ბიზნესი, თითქმის 24 საათი გიწევთ სამუშაო არეალზე. ჩემი პროფესია გამოვიყენე უკვე შვილებში, ძალიან გამომადგა. ძალიან გამოგაგდათ ყველა ის მიმართულება, რომელიც გვაჩუქეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთი გემრიელი ნარატივისთვის და გემრიელი ბრენდის შექმნისთვის. ქეთი, ველოდები გაფართოვებას რეგიონებში და საზღვრებს გარეთ, როგორც აღნიშნეთ, მოლაპარაკებების დაწყებულია და უკვე სრულყოფილია მილიონი მიმართულება. საჩუქრებად თუ მიაქვთ საზღვრებს გარეთ, ამასაც კითხავთ? კი, მიაქვთ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია პოპულარიზაცია ბრენდის სწორედ ამ მიმართულებით. ნაყოფილი მომხმარებელი ავრცელებს ინფორმაციას. კი. ბევრი საჩუქრებაც კი, ბევრი საჩუქრება. განსაკუთრებით რომელ ქვეყანაში? იტალიაში მიიღო. აჰა, იტალია ინტერესდება განსაკუთრებით კეთოს ბრენდით. კეთი მელაძე, კეთოს დამფუძნებელი, პოზიტიური ნარატივით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა კეთი მოგზანებისთვის და ძალიან გემრიელი პროდუქციისთვის, რომელიც გამრავალფეროვნდება კიდევ უფრო მეტად დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა თქვენ და ბევრი პროდუქტით დაემატეთ. უღრმესი მადლობა კეთოს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვახარებს ქართული პროდუქციის წარმატება საქართველოსი ლოკალურ ბაზარზე და რა თქმა უნდა საერთაშორისო ველოდებით კეთოს კიდევ განვითარების ეტაპებს და აუცილებლად ვიქნებით ირეჟორების სწორედ ამ მიმართულების. კეთი უკვე დაგვიბრუნდა რომ ხშირად იქნება ახალი გამარჯვებით ჩვენი სტუმარი.